უსაფრთხოების ბალიშები ავტომობილისათვის უჩინარი, თუმცა მნიშვნელოვანი ატრიბუტია. ისაც თანამედროვე ავტომობილისათვის უსაფრთხოების აუცილებელი ატრიბუტია. დაზიანების შესამსუბუქებლად შეიქმნა და ღვეთთან ერთად სპეციალურ სისტემას წარმოადგენს, რომელიც ავარიის შემთხვევაში დაზიანების შესამსუბუქებლად არის შექმნილი. Უსაფრთხოების ბალიშები ჩაშენებულია საჭეში, წინა დაფაში, კარში, სახურავსა და სავარცლებში. Უსაფრთხოების ბალიშების სისტემის შემუშავება რამდენიმე ადამიანის სახელს უკავშირდება. Უსაფრთხოების ბალიშების შექმნის მექანიზმი შეერთებულ შტატებში 1968 წელს ალენ ბრიდმა დააპატენტა, რომელიც იმ დროისთვის არსებული ავარიის გამომცდელ ერთ-ერთ ტექნოლოგიაზე იყო დაფუძნებული. ეს იყო მსოფლიოში პირველი ელექტრომექანიკური საავტომობილო უსაფრთხოების სისტემა, თუმცა უსაფრთხოების ბალიშების შექმნის მცდელობა იქამდეც იყო. 50-იან წლებში გერმანელმა ვალტერ ლინდერერმა და ამერიკელმა ჯონ ჰეტრიკმა უსაფრთხოების ბალიშების პრიმიტიული პატენტები წარადგინეს. ჰეტრიკი ამიდიამდე პირადი მიზეზით მივიდა. Ის შეერთებული შტატების საზღვაო ფლოტში მსახურობდა, როდესაც ავტოკატასტროფაში ცოლ-შვილთან ერთად მოხვდა. შემთხვევა მსხვერპლის გარეშე დასრულდა, სამივე მგზავრი გადარჩა. Თუმცა ეს ავარია გახდა მიზეზი, რამაც ჰეტრიკი ისეთი მოწყობილობის საჭიროებაზე დააფიქრა, რომელიც მგზავრების უსაფრთხოებას უზრუნველყოფდა. Თანამედროვე უსაფრთხოების ბალიშების სისტემის შექმნამდე იყო ლინდერერის უსაფრთხოების სისტემა, რომელიც შეკუმშული ჰაერის სისტემაზე იყო დაფუძნებული და რომლის მართვასაც მძღოლი უზრუნველყოფდა. Პატენტი, რომელიც ჰეტრიკმა 1953 წელს მიიღო, Safety Cushion Assembly for Automotive Vehicles-ის სახელით არის ცნობილი. 1960-იანი წლების შემდგომა კვლევებმა დაამტკიცა, რომ შეკუმშულ ჰაერს არ შეეძლო აირ ბალიშების სწრაფი დაბერვა, რაც მის ეფექტურობას ამცირებდა. 1964 წელს იაპონელმა საავტომობილო ინჟინერმა იასუა ზაბორუ კობორი შექმნა უსაფრთხოების ბალიშის საკუთარი ვერსია, რომელშიც სპეციალური ასაფეთქებელი მექანიზმი იყო გამოყენებული და რომელიც ბალიშის დროულ და ეფექტურ მოქმედებას უზრუნველყოფდა. მისი ეფექტურობის გამო კობორის პროდუქტს პატენტი 14 ქვეყანაში მიენიჭა. Კობორი 1975 წელს გარდაიცვალა და იდეის პრაქტიკულ ფართოდ გამოყენებას ვერ მოესწრო. Მიუხედავად პროგრესისა, რომელიც უსაფრთხოების ბალიშებთან მიმართებით მომუშავე სხვადასხვა ტექნოლოგიაზე 60-იან და 70-იან წლებში იყო, უსაფრთხოების სისტემის ნაწილად ავტოინდუსტრიაში ბალიშების გამოყენება 90-იან წლებამდე არ დაწყებულა. პირველად ექსპერიმენტი General Motors-მა ჩაატარა. უსაფრთხოების ბალიშების დაყენება General Motors-მა და Ford-მა 70-იან წლებში სულ რამდენიმე მანქანაში სცადეს. 1973 წელს პირველი ავტომობილი, რომელიც უსაფრთხოების ბალიშებით იყო აღჭურვილი, Chevy Impala იყო. Და როცა 20 წლის შემდეგ მანქანას ავარიის ტესტირება ჩაუტარდა, შედეგები გამაოგნებელი აღმოჩნდა. უსაფრთხოების ბალიშები კვლავ მუშაობდა. მოგვიანებით General Motors-მა 1973 წლის Oldsmobile Tornado-ში დაამონტაჟა ბალიშები, რომელიც უკვე ჩვეულებრივი მოქალაქისთვის იყო ხელმისაწვდომი. Მოგვიანებით General Motors-მა მძღოლებს შესთავაზა გვერდითა და უსაფრთხოების ბალიშებიც, რომლებიც დაამონტაჟა Oldsmobile-სა და Buick-ის 1975 და 76 წლის მოდელებში. 60 და 70-იანი წლების ამერიკაში ავტოკატასტროფაში დაღუპული მოქალაქეების რაოდენობა ომში დაღუპულთა რიცხვს აჭარბებდა. კვირაში 1000 ავტოსაგზაო შემთხვევა გახდა მთავარი ბიძგი, რამაც ამერიკელები უსაფრთხოების ბალიშების გამოყენებაზე უფრო აქტიურად დააფიქრა. ერთი მხრივ ცხად პრობლემას 1965 წელს ადვოკატ რალფ ნადერის მიერ დაწერილი წიგნიც დაერთო, რომელშიც ავტორი ავტომწარმოებლებს დაუცველი მანქანების გამოშვებაში ადანაშაულებდა და წერდა, რომ კომპანიები რისკების შემცირებისათვის შექმნილ უსაფრთხოების ბალიშების ტექნოლოგიას უგულებელყოფდნენ. ერთგვარმა კამპანიურმა ხასიათმა შედეგი გამოიღო. 1998 წლიდან უსაფრთხოების ბალიშები სავალდებულო გახდა ყველა ავტომობილისათვის. უსაფრთხოების ბალიშები თანამედროვე ავტომობილებში რამდენიმეა, მათ შორის ისეთები, რომლებიც მგზავრებს წინა და გვერდითა დარტყმისგან იცავს. ეს ეგრეთ წოდებული ფრონტალური უსაფრთხოების ბალიშებია, რომელიც დარტყმის სიმძლავრეს და მგზავრის ზომასა და პოზიციას განსაზღვრავს. გვერდითი დარტყმის შემთხვევაში უსაფრთხოების ბალიშები მგზავრის თავის ან და გულმკერდის დაცვისთვის არის შექმნილი.